ევროპული პერსპექტივა ღია კარი და გზამკვლევი საქართველოსთვის, რომლის 12 პირობაც ქვეყანამ წლის ბოლომდე უნდა შეასრულოს. ახლა ევროპა განსაკუთრებული ყურადღებით დააკვირდება ყველას, ვინც საქართველოში პოლიტიკურ პროცესებზეა პასუხისმგებელი. ხელისუფლება მზად არის შეასრულოს საშინაო დავალება, თუმცა ამ დავალების პირველ პუნქტში გაწერილი პოლიტიკური პოლარიზაციის შემცირება მხოლოდ მართველი გუნდის სურვილზე არ არის დამოკიდებული. ოპოზიციის ნაწილი ისევ ქუჩაში აქციებს აანონსებს და ღიად ამბობს, რომ საქართველოს ევროპული მომავალი მათთვის ხელისუფლების ცვლილებაზე გადის. თამარ ციკლაურის რეპორტაჟში ნახავთ, რა სითხოვს ევროპა და რა პასუხი აქვს ასოცირებული ტრიოდან განსხვავებული სტატუსის მქონე ქვეყანას პარტნიორებისთვის. კანდიდატის სტატუსის რეკომენდაცია არა, თუმცა ევროკომისია საქართველოზე ამბობს, რომ საქართველო ევროპული სახელმწიფოა, რომელიც იმღირებულებების წინ წასაწევადაა მოწოდებული, რომელზეც თავის მხრივ ევროკავშირია დაფუძნებული. ამიტომ კომისიის რეკომენდაცია საქართველოს შემთხვევაში ასეთია: საქართველოს უნდა მიეცეს პერსპექტივა, რომ ის ევროკავშირის წევრი გახდება. უზარმაზარი ნაბიჯია საქართველოს მიერ გადადგმული, რომ ევროპული პერსპექტივა მიიღოს. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა, კარები ფართოდ არის ხია. ახლა საჭიროა საქართველომ გადადგას ნაბიჯები, რომ წინ იაროს. ქვეყანა გაერთიანდეს პოლიტიკური მხარის თვალსაზრისით და ეს თქვენზეა დამოკიდებული. რაც უფრო მალე შეასრულებთ, მით უფრო მალე იქნება პროგრესი. ეს არის საქართველოს ხელში, რომ დააჩქაროს და იმოძრაოს ამ ღია კარისკენ. პერსპექტივა საქართველოსთვის ევროკავშირის ღია კარია, თუმცა იმისათვის, რომ ქვეყანა ამ ღია კარში კანდიდატის სტატუსით შევიდეს, ევროკომისიის შეფასებით ჯერ კონკრეტული კრიტერიუმები უნდა დააკმაყოფილოს. მათ შორისაა პოლიტიკური პოლარიზაციის პრობლემის გადაჭრა, ეფექტური და მიუკერძოებელი მართლმსაჯულების რეფორმა, დეოლიგარქიზაციის ვალდებულების შესრულება, თავისუფალი და დამოუკიდებელი მედია გარემოც. ევროკომისიის აზრით, ევროპული გზისთვის პირობები ასოცირებული ტრიოს სამივე ქვეყანამ უნდა შეასრულოს, თუმცა იმ განსხვავებით, რომ უკრაინამ და მოლდოვამ კანდიდატის სტატუსი უნდა მიიღოს. აი საქართველომ კი ჯერ პერსპექტივა და შემდეგ სტატუსი. რატომ შეიმუშავა ევროკომისიამ ევროინტეგრაციისკენ ერთად მიმავალ ტრიოზე განსხვავებული მოსაზრებები? კითხვაზე პასუხი შესაძლოა იმ ევროპელი ლიდერების განცხადებებში წვეძებოთ, რომელიც დასკვნას უსწრებდა. მაგალითად, ემანუელ მაკრონის, რომელიც ამბობს, რომ არა ომი, უკრაინას სტატუს არ მისცემდნენ. აი საქართველოს შემთხვევაში კი ევროპელი ლიდერების არგუმენტი გეოგრაფია. მაკრონმა პირდაპირ განაცხადა, რომ უკრაინა არ იყო მზად კანდიდატის სტატუსის მისაღებად, არ არის დღეს მზად, მაგრამ ამას აკეთებენ იმის გამო, რომ უკრაინა არის ომში. ეს არის ციტადა მაკრონის გამოსვლიდან. და მეორე გამართლება, ეს იყო გეოგრაფია, ხო, რასაც ჩვენ ვერ შევცვლით. Ну ეს ორი ფაქტორია ერთადერთი, რამაც შეიძლება გაამართლოს ეს გადაწყვეტილება, რადგან ყველამ ვიცით, რომ საქართველო ყველა პარამეტრით სათითაოდ წინ უსწრებს როგორც უკრაინას და მოლდოვას. ევროკავშირში ინტეგრაციის მსურველი ქვეყნებისადმი პირობითობის სქემა სიახლეს არ წარმოადგენს. ეგრეთ წოდებული ცივი ომის შემდგომი გაფართოება და ინტეგრაციის შემდგომი ეტაპი, მათ შორის დასავლეთ ბალკანეთის მიმართულებით, სწორედ პირობითობის სქემაზეა დაფუძნებული. ჩვენ მზად ვართ ამ მხრივ იმუშაოთ პარტნიორებთან საქართველოს წარმატებული ინტეგრაციის პროცესის იმპლემენტაციის და საბოლოო გაწევრიანების მიზნით. ევროკომისიის დასკვნის მთავარი ადრესატი საქართველოს ხელისუფლება რეკომენდაციების შესრულებისთვის მზადაა, თუმცა იმისთვის, რომ ქვეყანა კანდიდატობისთვის მოემზადოს, მხოლოდ ხელისუფლების მზაობა საკმარისი არაა. ამას პირობების პირველი პუნქტიც ადასტურებს, სადაც გარკვევით და ცხადად წერია, რომ მნიშვნელოვანია გადაიჭრას პოლიტიკური პოლარიზაციის პრობლემა, რაც უზრუნველყოფილი უნდა იყოს პოლიტიკური პარტიების თანამშრომლობით. ანუ ევროპელმა პარტნიორებმა ამ ნაწილში დავალება მისცეს არა მხოლოდ მმართველ ძალას, არამედ ოპოზიციასაც. თუმცა რამდენად არიან მზად მხარეები გვერდზე გადადონ პარტიული ამბიციები და ევროპული პერსპექტივისთვის ერთად იმუშაონ, კითხვაზე პასუხი არც ისე სახარბიელოა. მით უმეტეს, თუ იმ განცხადებებითა და განწყობებით ვიმსჯელებთ, რომელსაც ორი დღეა ოპოზიციური პარტიების ნაწილისგან ვისმენთ, მათთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი არა პირობების შესრულებაზე, არამედ ხელისუფლების ცვლილებაზე გადის. მიზნის მისაღწევა ზოგი მოქალაქეებს საპროტესტო აქციებისკენ მოუწოდებს, ზოგი კი ქვეყნის მასშტაბით კამპანიას აანონსებს. ჩვენ ჯგუფი მთელი ევროპული საქართველო აფხაზთა კრება თავისუფლების ინსტიტუტი აუმშეულთა განათლების ასოციაცია ვაპირებთ, რომ ამ საკითხზე ქონდეს კამპანია ყველგან საქართველოში, რომ ჩვენი ამოცანაა, რომ უდიდესი უმრავლესობა ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების დადგეს სამოქალაქო აქტიურ პოზიციაზე, დაიბრუნოს წმენა ჩვენი ქვეყნის მომავლის და ამ გზით მოხდეს ამ რეჟიმის მშვიდობიანად ჩამოცილება. ვეუბნებით მრავალი თვეა ქართულ ოცნებას, რომ მიშელის შეთანხმებაში დაბრუნების გარეშე
მათ არანაირი შანსი არ ქონდათ რაიმე წარმატების, მაგრამ არა მხოლოდ. ამიტომ ეხლა საზოგადოება უნდა შეიკრიბოს 20-ში და ძალიან ხმამაღლა უნდა უთხრას ხელისუფლებას და ბიძინა ივანიშვილს, რომ არავინ არაპირებს, რომ ივანიშვილს გადააყოლოს ეს ქვეყანა და ამ ქვეყნის ევროპული მომავალი. დღეს ყველამ ერთად ერთ რამეზე უნდა ვიზრუნოთ, რომ ჩვენ რომ ჩვენი მომავალი შევინარჩუნოთ, ჩვენი მომავალი იყოს უკეთესი ჩვენი შვილებისთვის, ჩვენი წარსული შევინარჩუნოთ, სწორედ ეს აწმყო უნდა დავასრულოთ, რომელიც არის ოლიგარქიული მართველობა და რომელსაც აუცილებლად ჭირდება ხალხის ერთად ბრძოლა, რადგან დასრულდეს. ეროვნული თანხმობის მთავრობა რო უკავდეს ეხლა, დროებითი ეროვნული თანხმობის მთავრობა. ზუსტად სამთვეში ყველა პირობას, რაც წერია დოკუმენტში, შევასრულებდით, მაგრამ ქართულად ცების პირობები ცოტა ძნელია ამაზე თავის გამოდება და ამის გარანტიების მიცემა ჩვენ მოხალხეებისთვის. ოპოზიციის ამიზნების ფონზე რაგეგ მაქვს თავის მხრივ მმართველ პოლიტიკურ გუნდს. ქართულოცნებაში ამბობენ, რომ მათთვის ახლა ნომერ პირველი ამოცანა სწორედ იმ რეფორმებისა და კრიტერიუმების შესრულება, რომელიც ევროკომისიამ საქართველოს გაუწერა. ამ მიზანზე კონცენტრირებისკენ მოუწოდებენ ოპოზიციასაც, რადგან მმართველ გუნდში ამბობენ, რომ დესტრუქცია და რადიკალიზმი ახლა მხოლოდ ქვეყანას აზარალებს. არის იქ ცალკეული პუნქტები, რომელთან მიმართებაშიც მე ხელისუფლების სახელით შემიძლია ვთქვა, რომ ამას ხელისუფლება საკუთარ თავზე აიღებს და შესაბამისად ამას განახორციელებს, თუმცა არის გარკვეული ნაწილები, რომელთან დაკავშირებითაც დაგვჭირდება საერთო ეროვნული კონსენსუსი. ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანია, რომ პასუხისმგებლობა უნაწილდება გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში ოპოზიციასაც და არა მხოლოდ ოპოზიციასაც. ამ ეტაპების, ასე ვთქვათ, ნახევარი ნაბიჯით წინ თუ უკან გადადგმას გადამწყვეტი მნიშვნელობა საბოლოო შედეგისთვის არ აქვს. ევროინტეგრაციის პროცესში გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს რეფორმებს, რომელსაც ქვეყანა გაატარებს. საქართველომ არაერთხელ დაამტკიცა ის, რომ საქართველოს შეუძლია ზამკვლევების კარგად შესრულება და დარწმუნებული ვარ, რომ იგივე შედეგებით ჩვენ ძალიან მალე ვნახავთ ერთნაირ შედეგს სამივე ქვეყნისთვის, როდესაც უკვე ვისაუბრეთ ევროკავშირში რეალურად გაწევრიანებაზე. ევროკომისიამ საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის უახლოეს ევროპულ მომავალზე შემუშავებული რეკომენდაციები ევროპულ საბჭოს გადაუგზავნა. სრულად დაეთანხმება თუ არა საბჭო რეკომენდაციებს ეს 23-24 ივნის ჩანიშნულ ევროპელი ლიდერების სამიტზე გაირკვევა, რადგან სამივე ქვეყნის განაცხადზე საბოლოო პასუხი სწორედ ევროკავშირის წევრი 27 სახელმწიფოს ლიდერების საერთო გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული.